თბილისიდან ორმოცი წუთის სავალ გზაზე კახეთის რაიონში მოსახლეობა გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ბუნებრივი აირი ახალ სოფელში წლებია არ ჰქონიათ, სამი წელია კი უკვე წყალიც არ აქვთ. მოსახლეობასთან სოფლის რწმუნებული მას შემდეგ გამოჩნდა, რაც იქ ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩავიდა. წყალი და გაზი ესის ფუფუნებაა, რაზეც ახალ სოფელის მოსახლეობა დღემდე ოცნებობს. ადგილობრივ მაცხოვრებლებს უკვე სამი წელია წყალი სხვა სოფლიდან მოაქვთ. გაზი ჩვენ არ გვაქვს, წყალი ჩვენ არ გვაქვს. არაფერი, ერთ სიტყვით, ცივილიზებული ქვეყანაში არ ვცხოვრობთ ჩვენ. არაფერი არ ვართ. ესე იგი, რუკაზე რო არ ვართ, არც არაფერი არ. მაშინ როცა მოსახლეობა პრობლემებს გვაცნობდა, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან სოფლის რწმუნებული გამოჩნდა. გაზიანებულია და შეიძლება წამოდი თქვენ ტელევიზია და ნახეთ. რწმუნებულმა წყლის მილების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაგვათვალიერებინა. ეხლა მიმდინარეობს მუშაობა 7-7 დღე არის დღეს. სოფელს მიეწოდება წყალი, როგორც კი დამთავრდება. რწმუნებულმა ისავზებიც გვანახა, საიდანაც მოსახლეობას წყალი მიეწოდება. მისი თქმით, წყალი ორ კვირაში ერთხელ ლაბორატორიულად მოწმდება და ჯანმრთელობისათვის საზიანო არ არის. თუმცა ადგილზე მისულებს სულ სხვა სურათი დაგვხვდა. წყალი ერთი წლის წინ დაზიანდა სათავენაგებულები წყალდიდობის გამო. მდინარეობს მუშაობა და კეთდება დაახლოებით 15 მაქსიმუმ 20 დღეში სოფელს უკვე თუ ამენმა ხელი არ შეგუშალა, წყალი საკმარისად უკვე ექნება სოფელს. არავის არაჯერა და არც დაუჯერებს არავინ, სანამ არ მოვა კრანზე წყალი. ადგილობრივი ხელისუფლების დაპირებების მიუხედავად ახალ სოფლელებს დათქმული ბადების არ შეხედათ, თუმცა იმედი აქვთ, რომ მოდესმე მათი პრობლემებიც გადაიჭრება.